იყო და არა იყო რა. იყო ერთი ფერია, რომელსაც ჰყავდა პატარა კვიცი. ფერიას კვიცი ძალიან უყვარდა, მაგრამ ერთხელ კვიცი ფერიასგან გაიქცა. მიარგა ჯადოსნური დღეს. ამ დღეში ჯადოსნური ცხენი ცხოვრობდა. ისინი დაბეკრობდნენ და გაუგნენ ძალს. ცხენმა ფხა ცხენების სამიფოში მიხანა. Then sadat mat berry ცხენები დახვდათ. მათ შორის მეფე და დედოფალი. კვიც ძალიან გაუხარდა და მათთან გადაწყვიტა დარჩენა.